ბესო მიხალაშვილის მიერ შესრულებულ სიმღერაზე საქართველო იღვიძებდა იმ პერიოდში ყველა ქართველი თუ სხვა ეროვნების სიმღერის ტრფიალი რადიომსმენი. ბესო მისმა ძმებმა მორდეხდა ისაკ მიხალაშვილებმა შეცვალეს. დღეს, წლების შემდეგ, სიმღერა საქართველოს უკიდა გამონაკრების განცდით მღერიანის რადში. ყოველი თავშეყრისას პოეტის ძმა უდიდეს სიყვარულსა და სითბოს აქსოვს სიმღერის შესრულებისას. ზემოთ თქმული სამსახველი ვიდეოფილმი მან თითოეულ სცენარს, მონაკრებულ მეგობრებს გამოუცხადა. თუმცა ეს თქვენთაგანისათვის სიურპრიზია. სწორედ ამ ჩანაწერით სურს დაასრულოთ შეხვედრა, რამე თუ კადრებს, რომელთაც ახლა იხილავთ, კომენტარი არ სჭირდება. მათში ყველაფერია ნათქვამი. და კიდევ ერთხელ, ჩვენო ებრაელო ხალხო, მადლობის მეტი რა გვითქმის, მაგრამ ამაზეც თავს ვიკავებთ. რამე თუ თქვენ ჩვენი მიწიერ სულიერი დაძმები ხართ და დაძმებს შორის ქართული ადათით მადლობა სამოციქულოდ არაგზავნია. თქვენი საქმიანობა ჩვენი ძმობის სიმტკიცეში გვარწმუნებს და ვიდა გჯეროთ, რომ ჩვენც ესე ძლიერ ვიყვარხართ. დერეხ შალომ.